მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ Food Forge-ის, მე ვარ ნუცა კოპალიანი. რადგან ძალიან ცხელა უკვე და ყველას გვინდა რომ მივიღოთ გამაგრილებელი სასმელები, კერძებით მეტნაკლებად და რაც შეიძლება ნაკლებად ვიტრიალოთ ქურასთან, ამიტომ გადავწყვიტე რომ დღეს მოვამზადო ცივი დესერტი. ანუ ეს არის ავოკადოს და შოკოლადის მუსი, რომელიც არის უმარტივესი, ამაზე მარტივი არ ვიცი რა უნდა იყოს. და რა თქმა უნდა უგემრიელესი და უტკბილესი. მოდით გაჩვენებთ ახლა ინგრედიენტებს. ესე იგი, დღეს დაგვჭირდება ჩვენ თაფლი, დაგვჭირდება ქოქოსის სრძე. თქვენ შეგიძლიათ ასევე გამოიყენოთ ნუშის სრძე, ისიც ძალიან უხდება. დაგვჭირდება კაკაოს ფხვნილი, ვანილი, რა თქმა უნდა ავოკადო, 2 ცალი, რაც უფრო რბილი იქნება, მით უფრო უკეთესი იქნება. და თხილი და მარწყვი მაქვს, მე უბრალოდ გასაფორმებლად ბოლოს. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა ხილი. უი, შოკოლადი არ დამავიწყდეს. აი შოკოლადი, ეს არის შავი შოკოლადი, რომელსაც გავატნობ ცოტა ხანში. ეს პრინციპში არის ვეგანური დესერტი, ანუ შოკოლადს თუ აიღებთ შავს, რომელსაც არ აქვს ცხიმი, ანუ ცხოველური, ეს არის ვეგანური დესერტი. აბა, ის გადაგვრჩენია ინგრედიენტები მარტივად მოვათავსოთ ბლენდერში. ვიწყებ ავოკადოთი. თავი ავოკადომ გამართლოს, იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი მაგარია ხოლმე კი ვარჩევ, კი, მე მგონი გამიმართლა. მეტნაკლებად. ავოკადო არის ბლენდერში, ახლა დავამატოთ სხვა დანარჩენი ინგრედიენტები. ეს არის ქოქოსის სრძე. ჩვენი ახალი ასაწყავი ჭიქები როგორ მოგწონთ, ისე მაინტერესებს. მე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ თეთრის მერე შავი რაღაც ისეთია განსხვავებული. თან ნახეთ როგორი საკიდი აქვს. თან ამ სეტში არის კოვზებიც და ჭიქებიც, ყველაფერი ერთად და ერთი ფერის. შემდეგი არის თაფლი. როგორი თაფლის გექნებათ ის თაფლი, არა აქვს მნიშვნელობა. თუ თაფლი არ გიყვართ, ან ალერგია გაქვთ, მაშინ გამოიყენეთ ნეკერჩხლის სიროფი. თუ ნეკერჩხლის სიროფიც არ გიყვართ, მაშინ შეიძლება უკვე ალბათ შაქრით და ცოტა წყლით თუ დაატკბობთ, მაგრამ მე გირჩევთ, რომ თაფლი ან ნეკერჩხლის სიროფი იყოს. ხო, ყველაფერი ერთად უნდა ჩავყაროთ. შემდეგი არის ვანილი, კაკაოს ფხვნილი და ძალიან ცოტა მარილი გააგემრიელებს. დავიწყოთ ამის დაბლენდერება და შემდეგ დავამატოთ შოკოლადი. აი ნახეთ, ესეთი მასა არის. მე ვფიქრობ, რომ ცოტა რძე უნდა ჩავამატოთ. აი ისე ვამატებ ქოქოსის რძეს, იმისთვის რომ კარგად დაბლენდერდეს ავოკადო, ანუ ერთგვაროვანი მასა რო გახდეს. მგონი თითქმის სულ დაბლენდერდა, ამასობაში უკვე დრო არის რომ შავი შოკოლადი ნელ ცეცხლზე გავადნოთ. შეგიძლიათ გაადნოთ ორთქლზე, შეგიძლიათ მიკროტალღურ ხუმალში. ან უბრალოდ დაბალ ცეცხლზე. თითქმის გადნა უკვე შოკოლადი. ძალიან ცოტა მე 2 წუთითაც უკვე ვეღარ ვუძლებ ქურას ისე ცხელა. მაგრამ ამას ძალიან ცოტა ხანი სჭირდება მართლა ქურასთან ტრიალი. აი ეს შოკოლადიც უნდა ჩავასხათ აი მასაში. ავოკადო დანარჩენ ინგრედიენტებთან ერთად გახდა უკვე მეტნაკლებად ერთგვაროვანი მასა. არ დაგეზაროთ და კარგად დააბლენდერეთ, რომ არ დარჩეს ავოკადო დაუბლენდერებელი. აი ეს შოკოლადიც. გაცივდება, წარმოიდგინეთ რა კაი იქნება. წარმოიდგინეთ და მე გასინჯეთ. ჯობია გასინჯეთ. ნახეთ. ბევრი შოკოლადი, ავოკადო, ქოქოსის სრძე და კიდევ რაღაც რაღაცები.
მე მგონი უკვე მზად არის, მინდა გაჩვენოთ უბრალოდ როგორი მასაა, ნახეთ. თან ფაფუკი, თან თხელი არ არის. ძალიან კარგი სუნი აქვს, აი ძალიან. წარმოიდგინეთ, რომ გაცივდება. მზად არის მე მგონი იმისთვის, რომ მაცივარში მოვათავსოთ. აიღეთ ჭიქები, ძალიან მარტივად, ან რაიმე სხვა ფიალები. თუ ფიქრობთ, რომ უფრო დიდ პორციას მოერევით, უფრო დიდი ზომის ჭიქა აიღეთ, თქვენზეა დამოკიდებული. და ესეთი ჩვენი შოკოლადის ერთგვაროვანი მასა, ნახეთ. მოვათავსოთ ჭიქებში, იმისთვის, რომ გაცივდეს და გამოვიდეს ცივი მუსი. აი ნახეთ, საკმარისია ბოლომდე არ გაავსოთ, იმიტომ რომ ზემოდან გირჩევთ, რომ გააფორმოთ ხილით, იმ ხილით, რომელიც თქვენ გიყვართ, ან თხილეულით. შემდეგი თან რა კარგია, ანუ გაუმასპინძლებით, გაუზიარებთ ოჯახის წევრებს, მეგობრებს. თან დიდი ხანი არ სჭირდება მაცივარში, სადღაც 40 წუთი უკვე საკმარისია. ნუ თუ 1 საათს გააჩერებთ, უკეთესი არის. მაგრამ ჩემთან ისეთი სულ სწრაფები არიან, რომ 40 წუთს ძლივს ველოდებით ხოლმე. ზუსტად 40 წუთში ჩვენი ავოკადოს და შოკოლადის მუსი მზად არის. ზუსტად 40 წუთში გამოვიღე, ანუ მაცივრიდან. აი ასეთი იყო, უბრალოდ მე ეს 2 ჭიქა უკვე გავაფორმე და ახლა ერთს გაჩვენებ, ნუ პრინციპში არაფერი განსაკუთრებული არ სჭირდება, უბრალოდ მქონდა მარწყვი. აი ესე მოვალაგებ მარწყვს. თქვენ შეგიძლიათ ჯოლოც გამოიყენოთ. უბრალოდ მე ახლა სახში მარწყვი მაქვს. ასე მოცვი, ატამი, აი რაც თქვენ გსურთ. უბრალოდ ვფიქრობ, რომ უხდება შოკოლადს რაიმე კენკრა. და თხილი. თხილეულიც თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული. ნახეთ რა კარგად გამოიყურება და რა მარტივია, უბრალოდ ბლენდერში ვაბლენდერებთ ყველა ინგრედიენტს ერთად. 40 წუთი ველოდებით, 40 წუთი უნდა გაუძლოთ. და მზად არის. აბა, მოვიდა ყველაზე კაი დრო. მინდა რომ ეს შოკოლადიც ამოვიღო. ძალიან კაი სუნი აქვს. ძალიან გემრიელია, აი მართლა ძალიან გემრიელია. სულ რაღაც 10 წუთი დაგჭირდება და არც კი რა 10 წუთი, 5 წუთი რომ მოამზადოთ. დამიჯერეთ თქვენ ეს დაიმსახურეთ. თუ შვებულებაში ხართ, ისვენებთ ან შაბათ-კვირა გინდათ რომ ტკბილად და სასიამოვნოდ გაატაროთ. აუცილებლად მოამზადოთ. ერთს კიდე გავსინჯავ. ძალიან გემრიელია. მოკლედ, ზუსტ დოზებს, ინგრედიენტებს, რა თქმა უნდა, ნახავთ ვიდეოს ქვემოთ ბმულზეც, მაგრამ გადახოთ თქვენ ვებზე food4.g. იქ ნახავთ რეცეპტს, აღწერილობას და რა თქმა უნდა, ვიდეოშიც მე მგონი ისეთი მარტივი იყო, რომ უკვე დაიმახსოვრეთ, ასე რა დროებით.